შეგვიძლია? შენ დაიწყებ თუ მე დავიწყო? შენ დაიწყე. კი ბატონო, ექიმი შიში ტრაკი. ექიმი შიში ტრაკი. ტრაკზე რატო შემომხედე მე? არა, ექიმზე შემომხედი, მაგრამ ეხა ექიმი შიში ტრაკი შენით ვერ დალევე. თან დამალე ის, თორე შემთხვევით დავინახავ. შემთხვევით როგორ დავინახავ? ექიმი შიში ტრაკი. აი რა შოთ არის? ექიმი შიში ტრაკი. ოყნა? თუ კლიზმა რა ქვი, როგორ შოთ არის? ვისხარ? არა. მეორე შანსი გაქვს. ექიმი შიში ტრაკი. შპრიცი? ხოჭა ბიჭო. რაკმა დამაბნია რა. აჰა. სადაც ძელოს უნდა თქვა? დაილოცე რა თქმა უნდა. არა, შპრიცით როგორ და ეხა. ხო. მოდი ეხა რას გამოვიშ ისი? რას? აა დამანებინა თავი რა. ეგა გამტრაკებელს გავუმართ. ასე მეტი დაგვიცალო. ეს მიაყოლე, უწიწაკოთ, უწიწაკოთ. მინდა. ეხა შენ მითხარი. და მე ეს დათვრა დედა. გვინო? დუდუკი არ არის. ბენზინი პლასტმასი შოთ არ. გვინო? ბენზინი? ანუ იმ პლასტმასით ერთნაირი წარმატებით შეიძლება გვინო და ძაბრი. აბა? აუ, კიდე ერთი შანსი აქვს. შლანგი. პლასტმასის ძაბრი, შლანგი სადა? ძაბრია! არ არის კაცო ძაბრი. განახო? მაშინ 200 შეჭამე გეც, ციცაკიას. კი ბატონო. კარგი ძაბრია. დამისხი, ხედავ ჩვენ როგორ მქეიპობთ, მამა. აა, ხედავ დამისხი, ბიჭო. მოვიდე რა. აა, მე მიგონა ასე უნდა დალიო პირდაპირ. ეს რო დაგასხავე რა? მიდი, კაცო. ეგრე არ სომენ? მიდი. მართა გეუნი. ეროს მიშლი უკვე. კაი. ოი, ხელსაც ვერ გაუშვებს, ხო? მიდი, გენა. რამე ისეთი ბაიაცური დაუკარით, სტარადარარარარა. შენ საგზელო დალიე? გამტრაკებულებს გავუმარჯო. მე მინა გაბრიელი საგზელო შევსო. ხო, ეხა შპრიცით ხوار დავლებდი კაცო. მე დავლებ ძაბრი. გენაცოლი. იარა და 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 და. იარა და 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 და.